მადლობა რომ მომეცა შანსი ორჯერ ყოფილიყავი საქართველოს პრეზიდენტი ასე მიმართა მიხელ სააკაშვილმა საზოგადოებას გუშინ პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან საქართველოს პრეზიდენტმა გუშინდელი გამოსვლისას ბოლო 10 წლის განმავლობაში ქვეყანაში განვითარებული რეფორმები და მიღწევები გაიხსენა მისი გამარტებით მშვიდობა არ შეიძლება გაიცვალოს დამპყრობლის მორჩილებაზე და არ შეიძლება ვიყიდოთ დამოუკიდებლობის ფასად დღეს კი მიხელ სააკაშვილი ბრიუსელში გაემგზავრა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მან საზოგადოებას კიდევ ერთხელ მიმართა და აღნიშნა რომ მისი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე ბრიუსელში გამგზავრება სიმბოლური აქტი იქნება. მიხეილ სააკაშვილის თქმით, ის ვილნიუსის სამიტის წინ ევროკავშირის ხელმძღვანელობას შეხვდება. ევროკავშირის ხელმძღვანელობას ვილნიუსის სამიტის წინ, რაც მე მიაჩნია ჩემი საპრეზიდენტო ვადის დასამთავრებლად ბოლო და დამნიშნულოვან კონკრეტულ და ამავე დროს სიმბოლურ აქტად. მინდა კიდევ ერთხელ თქვა ბოლო ორ არჩევნებზე. ტკივნეული იქნებოდა, რომ ჩვენ ქონდა შანსი რამე სწორი გაგვეკეთებია, არ გაგვეკეთებია სწორი, არასწორი გზის წასულიყავით და მაინც წაგვაგო არჩევნები. მაგრამ როდესაც აგებ არჩევნებს, მას შემდეგ რაც სწორი რაღაცები გააკეთე, მაინც მალე დიდი დაღმაყოფილების ცნობა და ეს არის საწინდარი შემდგომი გამარჯვებების.